თავი 23. მოხუცდა დავითი და გაძღა წლებით. ისრაელზე კი თავისი ძე სოლომონი გაამეფა და შეკრიბა ისრაელის ყველა უხუცესი, მღვდელი და ლევიანი. აღირიცხა ყველა 30 წელს გადაცილებული ლევიანი და გამოვიდა 38,000 კაცი. ამათგან 24,000 უფლის სახლის საქმეებს უძღვებოდა. 6,000 კი მწიგნობრები და მსაჯულები იყვნენ. 4,000 კარისმცველი იყო, 4,000 კი იმ საკრავებით აქებდა უფალს, რომლებიც დავითმა გააკეთა. ლევის, გერშონის, კეხათისა და მერარის ძეთა დასებად დაჰყო ისინი დავითმა. გერშონელთაგან იყვნენ ლაყდანი და შიმყი, ლაყდანის ძენი, თავკაცი იეხიელი, ზეთამი და იოელი, სამნი, შიმყის ძენი, შელომითი, ხაზიელი და ხარანი, სამნი. ესენი იყვნენ ლაყდანის მამის სახლის თავკაცები. შიმყის ძენი, იახათი, ზიზა, იეყუში და ბერიყა, ეს ოთხნი იყვნენ შამყის ძენი. იახათი თავკაცი იყო, ზიზა მეორე, იეყუში და ბერიყა არ იყვნენ მრავალრიცხოვანნი, ამიტომ აღრიცხვისას ერთ მამის სახლს შეადგენდნენ. კეხათის ძენი, ყამრამი, იცხარი, ხებრონი და ყუზიელი, ოთხნი. ყამრამის ძენი, აარონი და მოსე. გამოეყო აარონი, რომ განეწმინდა წმიდათა წმიდა საგნები. უკუნისამდე საკმეველი ეკმიათ მას და მის ძეებს, რათა ემსახურათ უფლის წინაშე და მისი სახელით ეკურთხებინათ უკუნისამდე. მოსე ღვთისკაცი იყო და მისი ძენი ლევის ტომს მიათვალეს. მოსეს ძენი, გერშომი და ელიეზერი. გერშომის ძენი, თავკაცი შებუელი. ელიეზერის ძენი იყვნენ, თავკაცი რეხებია. ელიეზერს მეტი შვილი არ ჰყოლია. რეხებიას ძენი კი ძალზე ბევრნი იყვნენ. იცხარის ძენი, თავკაცი შელომითი. ხებრონის ძენი, თავკაცი იერიახუ. მეორე ამარია, მესამე იახაზიელი და მეოთხე იკამყამი. ყუზიელის ძენი, თავკაცი მიქა. იშია მეორე. მერარის ძენი, მახლი და მუში. მახლის ძენი, ელიაზარი და კიში. მოკვდა ელიაზარი და ძენი არ ხოლია მას, მხოლოდ ასულები. კიშის ძეებმა, მათმა ძმებმა შეირთეს ისინი. მუშის ძენი, მახლი, ყედერი და იერიმოთი, სამნი. ესენი იყვნენ ლევის ძენი, თავთავისი მამის სახლების მიხედვით, მამის სახლთა თავკაცები, სახელებისა და სულადობის რიცხვის მიხედვით აღნიცხულნი, რომლებიც უფლის სახლის სამსახურის საქმეს უძღვებოდნენ. 20 წელს გადაცილებულნი. რადგან თქვა დავითმა, უფალმა, ისრაელის ღმერთმა მოსვენება მისცა თავის ხალხს, რათა უკუნისამდე იერუსალიმში დამკვიდრდნენ ისინი. აღარც ლევიანებს დასჭირდებათ სამსახურის გასაწევად კარვისა და მთელი მისი ჭურჭლეულის ტარება. დავითის უკანასკნელი სიტყვების მიხედვით აღრიცხეს 20 წელზე გადაცილებული ლევიანები, რათა აარონის ძეთ დახმარებოდნენ ისინი უფლის სახლში, ეზოებსა და ოთახებში მსახურებით, რომ სუფთად შეენახათ ყოველი სიწმინდე და აღესრულებინათ ღვთის სახლის სამსახური. ეზრუნათ საწინაშეო პურებზე, პურეული შესაწირის გამტკიცულ ფქვილზე, ტაფებზე გამომწვარ უფუარ კვერებზე, შესაწვავსა და ყველაფრის ზომაწონაზე. დილასაღამოს უფლის წინაშე ფეხზე დგომით, მადლიერებასა და ქებადიდებაზე, რომ აღევლინათ სრულად დასაწველი ყოველ შაბათს, ახალ მთვარობათა დღესასწაულების განსაზღვრულ რიცხვებში, როგორც მათთვისაა დადგენილი უფლის წინაშე სამარაჯამო აღსასრულებლად, რათა დაეცვათ საკრებულო კარვის, საწმიდრის, აარონის ძეებისა და მათი მოძმეების დადგენილება უფლის სახლში მსახურების გასაწევად.